ჩვენ ვინა გავაკეთოთ განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ამ ქვეყანაში უპრეცედენტო ფაქტი მოხდა. ჩვენ მომსწრევართ ივანიშვილის მიერ ხელოვნურად პოლიტიკაში მწამებელი ადამიანის მოყვანის შემდგომ, რომელიც შეუერთდა ეგრეთ წოდებულ ცენტრისტულ პარტიას. ეს პარტია ღია დაცხადებს, რომ საქართველო უნდა იყოს მთლიანად ოკუპირებული, რომ საქართველომ უნდა დააკანონოს ოკუპაცია, და ეს პარტია ცდილობს არჩევნებში მიიღოს მონაწილეობა ისევ ივანიშვილის ხელდასმით და ივანიშვილისგან ხარდაჭერით, რადგანაც ჩვენ კარგად ვიცით რა პირობები შეუქმნეს აი ამ მწამებელ პიროვნებას და სხვებს, რომლებიც ასე აზროვნებენ. ჩვენ ქვეყანაში მეთოდურად მიმდინარეობს სახელმწიფო ინსტიტუტების დეგრადაცია და მეთოდურად მიმდინარეობს გამორეცხვა ყოველგვარი ეროვნულისა და ხდება ხელოვნურად დანერგვა იმ აზრისა, რომ ჩვენ რუსეთს უნდა დავემონოთ, რომ ჩვენ უნდა შევეგუოთ რუსულ ოკუპაციას და შევტრიალდეთ ზურგით დასავლეთისაკენ. ჩვენ რა თქმა უნდა მოვითხოვთ ამ პარტიის არდაშვებას არჩევნებზე, მისი რეგისტრაციის გაუქმებას, და უკვე ნაციონალურ მოძრაობამ შეიტანა შესაბამისი სარჩელი ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში და მინდა გითხრათ, რომ ყველანაირი საფუძველი არსებობს ამ აბსოლუტურად მოღალატური ანტისახელმწიფოებრივი ორგანიზაციის რეგისტრაციის გაუქმებისა და მისი არჩევნებზე არდაშვებისა. და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, და დარწმუნებული ვარ, ამას შემოგვიერთება მთელი საზოგადოება, ყველა ნორმალური არასამთავრობო თუ პოლიტიკური გაერთიანება, ასევე საზოგადოებრივი ჯგუფები, რომ ასეთი რამ საქართველოში არ მოხდეს, რომ პირდაპირ მოღალატური ქვეყნის ოკუპანტის დამკანონებელი პოლიტიკური ორგანიზაცია არ ღებულობდეს მონაწილეობას საქართველოში საპარლამენტო არჩევნებში. და რა თქმა უნდა, ფიქრიც კი იმაზე, რომ ჩვენ ქვეყანაში შეიძლება პარლამენტში მოგვევლინონ ადამიანები, რომლებიც პირდაპირ ხადაგებენ რუსი ოკუპანტის ჩექმის საქართველოში დაკანონებას, ესეც კი არ იყოს შესაძლებელი იმ ქვეყანაში, რომლის ტერიტორიის 20% არ ოკუპირებული და ამდენი ადამიანი, ასობით ათასი ადამიანი ჯერ კიდევ ეთნიკური წმენდის მსხვერპლია და გამოდენილია თავისი ოჯახებიდან, თავისი სახკარიდან, და საკუთარ სამშობლოში არიან დევნილად ქცეულები და უამრავი საერთოდ გადახვეწილი და იცნენ ტოლულებად სხვა სახელმწიფოებში.